60 წლის მამაკაცი ამბულატორიულად მკურნალობს კოშინის გამო, რომელიც მას უეცრად განუვითარდა 2 თვის წინ. გამოკვლევისას საუღლე ვენებში წნევა მომატებული იყო. ფიტვის ქვედაწილებში სველი ხიხინი, გულის ძვირფასზე კი პათოლოგიური მესამე ტონი მოისმინება. რაზე მეტყველებს ერთოკარდიოგრამა და შეესაბამება თუ არა კლინიკურ სურათს, რას მოიმოქმედებთ. თავიდანვე აღნიშნა, რომ ეს კლინიკური შემთხვევა ძალიან გასათვალისწინებელია, რომ ჩვენი უყურადღებობით არ დაუღუპოთ პაციენტი. მოდით თანდათანობით გავარჩიოთ. ხედავთ, რომ გულის რიტმი არის სინუსური, ვინდება დადებითი უნიფორმული ბეკბილები, ყოველი QRS კომპლექსის წინ და გულის ერთული ღერძიც ნორმალურია. გვაქვს დომინანტური ერთკბილები პირველ მეორე განხრებში. ჩვენს ყურადღებას იპყრობს ღრმა Q-კბილები ბ-მეორე განხრაში, ბ-მესამე განხრაში და ბ-მეოთხე განხრაში. ეს Q-კბილები განსაკუთრებით ფართოა ბ-მეოთხე განხრაში და განსაკუთრებით ღრმა არის ბ-მეორეში. იგივე Q-კბილები მცირედა გამოხატული პირველ განხრაში და ველში. ბუნკერის ამავე განხრებში ამჩნევთ ST-სეგმენტის ელევაციებს და უარყოფით დეკბილებს. ელევირებული ST-სეგმენტი უარყოფით დეკბილებთან ერთად. ასევე შეიმჩნევა, რომ პირველ განხრაში, AVL-ში და BMX-ში ეს დეკბილები არის ძალიან გასადავებული და იზოლირებულ ხაზს ძლივს ცილდება. ანუ ერთოკარდიოგრამაზე არის მიოკარდიუმის წინა კედლის მწვავე ინფარქტის ნიშნები. მაგრამ სანამ ამას დაწერდეთ დიაგნოზში, გაითვალისწინეთ ანამნეზი. ანამნეზის მიხედვით ჩანს, რომ ამ პაციენტმა მიოკარდიუმის ინფარქტი გადაიტანა 2 თვის წინ. და ახლა მას შეიძლება სულაც არ ჰქონდეს მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი და ჰქონდეს მარცხენა პარკუჭის ანევრიზმა. იმიტომ, რომ 2 თვის წინ განატანილი მიოკარდიუმის ინფარქტის შედეგად გულის კუნთი დასუსტდა და გამოიბერა წნევის ზემოქმედების შედეგად. ამიტომაც ჩამოყალიბდა გულის ანევრიზმა, რომელიც, როგორც გახსოვთ, ყოველთვის ტოვებს მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტის ნიშანს. დაიმახსოვრეთ, რომ გულის კუნთის ანევრიზმის დროს ერთოკარდიოგრამა იძენს გაყინული მრუდის სახეს, რომელიც არ იცვლება ინფარქტის სტადიების მიხედვით. და იგი მრავალი წლის განმავლობაში წააგავს მიოკარდიუმის ინფარქტის მწვავე სტადიის ერთოკარდიოგრამას. თქვენ ყოველთვის უნდა გადაიღოთ და შესთავაზოთ პაციენტს ექოკარდიოგრაფია. ის აჩვენებს, არის თუ არა გულის კუნთის ანევრიზმა. ასევე ის დაგვეხმარება გავარკვიოთ, არის თუ არა დარღვეული მარცხენა პარკუჭის ფუნქცია. ერთოკარდიოგრამის მხრივ ჩანს, რომ ის დარღვეულია. მკურნალობა მოიცავს დიურეზულ საშუალებებს და ანგიოტენსინ გარდაქმნილი ფერმენტის ინჰიბიტორებს. ასევე უნდა განიხილოთ ანევრიზმის ქირურგიული რეზექციის საკითხიც. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო მიოკარდიუმის წინა კედლის ძველი ინფარქტი და შედეგად განვითარებული გულის ანევრიზმა.